კარიდან იცდიდნენ. ყელორ ყეჩო ჰერ ჰირულორენა არის. ა? ყელორ ყეჩო ჰირულორენაო. ჰირულენა არ არის სწორედ ეგ. ორი. ჩუხვი ცო ხუბჟე გერ წერქოხეხ. აღარ ეტეოდნენ ბატკნები წერქოხში. დენი ქორთიგო ლათინო ქოკემცი ტატბალინო. დენი დასველებული მეცხვარეები თავიდან ფეხებამდეო. ქოკემცი ტატბალინო არის და თავიდან ფეხებამდე დასველებული. ფშელოვ ეცი ღუილათერე ჰეფსურ დაღვრემატბალინო. გაყინულები და ისინი იდგნენ და დაღვრემილები უყურებდნენ ამ ბატკნებს. ე ტიალ ჩუხვი. ე ტიალ ჩუხი, ე საცოდავი ბატკნებიო. დაგმინლაშ ალინც ჰან ღონაო. დაიგმინაო და ეგრე თქვაო ერთმაო. მოჰ ყა ყეთოშ დაყდირათხ. როგორი წვალებით გაგზარდეთო. შუ თქვენო ხო? გაგდორათხ შუ მოჰე ბადრი. ხო, გინახავთ ისე როგორც შვილებიო. მოჰ ლელდორათხ შუ კალთე. როგორ გატარებდითო. კალთითო ხო? მოჰ ყეგრათხ ღოვ მაცხაკინ ჩუშ. როგორ ვტეხავდით ღამეებს, დღეებსო, იგონებენ რა. ქოკიმაქლათეშ მე მოჰე ყდა დხრალოთხ. ფეხზე დამდგარები როგორ მე რო გვეცხოვრაო. შუ ჰაგოხ. ჰა? ჰაგოხ. შუ ჰაგოხ. თქვენ შუ თქვენს გამო ალბათ რო ეგ შუ დალა ხო არ ალი შუ დალა თქვენს გამოო. მე მგონი რომ რაც ბევრს კითხულობ უკეთესად გამოთქვამ, მაგრამ მაინც ცუდად გამოვთქვამ. შուն დალა თქვენს გამო შուն დალა. აჰა. თქვენს გამო. იხუინ დალა. აი ეგ ამის გამოო. ხო. ე დალე მიჩება ჰენ ხელ. ე ღმერთო, სად არის სამართალი? დალე მიჩევა დალე. სადა ხარ ღმერთო? სად არის ღმერთო, სადა ხარ? ლე ოყვი ხელ. ლე ოყვი ხელ. დოკდე ენჩოვსან ალინც ჰან ყონოჩ უნავ. ერთმაო გაბრაზებულმა ახალგაზრდამ თქვა. დოკდე ენჩოვსან არის გაბრაზებული. გაბრაზებულმა თქვა. დალ ვაჰერ თურ იყაბორ. განა ღმერთი რო იყოსო, განა ამ ცოდვას ჩაიდენდაო. ლე უიშტიჭმა გმობათ ვოთ დალე კნათი. ბიჭებო, არც ეგრე ძალიან ნუ იმას იზავთო ღმერთსო. გარისხებთო რა. დალვა ღმერთი ღმერთი არისო. მოჰეცვა. როგორ არ არის? ალინც ჰან ხალნო ვახენჩო ვნავ. თქვა ერთმა ხანლო ვახენჩო. ხან აი ხანში შესულმა მეცხვარემა. მე ხუმე წარქოხეც ჰა ყურე ევაღერ თუიხ ხერენ მაქ იე ყაილონგენ ყაილონეკ. ერთიო საცეცლურში იჯდაო ამ ყაილონითო. ხო, კურ ხეფსითორ. ცეცხლს ბოლი გასდიოდა, ცეცხლი გასდიოდა რა ყაილონი ეჭირაო. ვივ კაძიკ ბაკეხ დაგმინალაშ ჰაფსენ დროულს ტაკოგოე ცომ ალინ. პირდა მოკმული უსმენ და რას ლაპარაკობენ. თხო ჰაშტუ დალენ ცოვეწე. ჰა? თხო ჰაშტუ დალე ცოვეწე. აი ეგ არა თქვაო რომ დალენ ცოვეწესო. ნასტ ხაწეშ ალინც ჰანავ. ძლივსა თქვა ერთმაო. ბა კნათი მიჩდახენ ოფეშკარ. ბიჭებო, სად წავიდა ის ბალღი? ცომიჩეგუ. არ ჩანს. ნიყ ხუმცო ბა ბიენე. გზა ხო არ დაეკარგაო. მიჩმეცო გადაღუპად ვალი შაერნო ტუი. სადმე ხო არ გადავარდა, ხო არ დაიღუპაო. ალინ წერქოხე ჩუ ვეენჩო მაჭბაქი დაჭირხლადალინჩო სარქლეს ვუიგო. საცეცლურში რო შევიდა თქვა ერთმა რა ეგრე. ესე იგი ერთი წასული ჰყავდათ და დაიგვიანა და. ბაყე კნათი ფეშკარ ხუმ დაჰდიცდალი ვაინ. მართლა ბიჭებო, ის ბიჭო ბალღი ხო დაგვავიწყდაო. ცომცგე ხილურ ვუმ. ემანდ არაფერი მოუვიდესო. ალინ ჰუივ ჰალო ხეთენ. უთხრა და ადგა რა, ალბათ მოსაძებლად. ხეჩ ხეჩუი ღობათ. სხვა სხვა გზით, სხვადასხვა მხრით წადითო. ხეჩ-ხეჩუი ღობათ. აჰა. ას გეჯ ნაშტრეგუი ღოს. მე იქითკენ წავალონა. უქ არმარახ გულბალასონ. იქით წავალო, იქით მეგულება იმ არე-მარეშიო. ალინ სარქლეს ჰალ ეცინ ღოჭ. ჯოხი აიღო. ვარ კიკლენა ვავინ. კარგი კლენ თვალის ქვეშიდან დამეკარგაო. ოხვიცინ მელმი ღოაბალენ აი ღოჭივ ფეშკარ ლეხან ხერხეჩუი. ხო რა ჯოხი აიღო და მიდის რომ ბალღი მოძებნოს. ცოტაღა დარჩა. ხაწარ ხეჩუი ჰარენდა ბუღარ. სხვა მხრიდან ყვიროდნენო. ჰეი ალექს მაგრამ პასუხ ცომიჩრენა ცობა არ პასუხი არ მაგრამ პასუხი არ იყო. ღაზიშ ხან იახენ დიდი ხანი არ ესო. გავიდა. ცხან დაბლეს არქალ ოთენ ქურთმაქ კაწკუიჩო ჰუნ ალექსინ. ალექსინ ხო. ცხან დაბლეს არქალ ოთენ. ჰა? ცხან დაბლე სარქალ ოთენ ქურთმაქ კაწკუიჩო ჰუნ ალექსინ. ა პატარა ალექსი თავზე ის დაიდგაო რა უღელი ისა რა ქვიან. მეცხვარისო? ხო რა ის რო შრომობდა და იმა პატარა იყო ეტყობა და. ფეშკარ მიჩ ჯამნო და ხო. სად უნდა წასულიყო ბალღიო? ჯამნო რა არის? ჰა? ჯამნო. მიჩ ჯამნო. ჯამლო, ჯამალოში, აი ჯამალოში წადიო, აი ჯანდაბაშიო, ჯანდაბა. აა, ჯანდაბა არის ჯამნო. ჯამალო. ინოტ ვუნცო იალარახ ნაშტრი. ნოტო რატო არ მორეკად იმაშიო, ბინაშიო. ალინ სარქლეს ალექსიგო. აა ვუხ დორას. იჩუხუინ მაყო ხუმცოლორას. რა მექნა ბატკანს თავს ხო არ დავანებებდი? ალინ კაცკუ ვუნავ სარქლეგო. უთხრა პატარა იპოვეს ხო სარქალ იპოვეს და უთხრა პატარამ რომ ხა თავს ხო არ დავანებებ. სარქალ ფეხ ვახენ. ჰა? სარქალ ფეხ ვახენ. სარქალ ფეხ ის სარქალი ის არის. მზარეული რა ვიცი, ახლოს მივიდა. აა ფეხ ახლოსო. ფეხ ვახე. ცხა ჩუხონ ნოტო ლათერ ცჰაინ აიდგლე. ერთი ცხვრის ფარა ერთ ადგილზე იდგა. ვაშბახ ხუხ კდისენ ერთმანეთთან ჩუხუ აკდორ და კანკალებდნენ. ერთმანეთთან მისული რა და კანკალებდნენ. ქორთმიჩუ ხოხკდინო თავებ დახრილი. შიხო ჩუიხ ლეფჩ დანორ თექაე ნაბადე მაქ ხოხკინო. აა ორი სამი ის ბატკანი ნაბადზე ეყარნენო ცუდად იყვნენ. კაწკონ ალექს ლათერ ჩოხახ. აა ალექს ლათერ ჩოხახ. ალექსი იდგაო და ჩუხი გეჭურო. ახლუ ღევა ჩილახ ტოტი იოხკინო ტოტ კიკელო ღოჭ იუყინო. აი ჯოხი იმაში ქონდა გაყრილიო და ეგრე უყურებდა ამათ რა, რო ცუდად იყვნენ. ფშელუ გორენ დენი აკ ვორ. სიცივისგან კანკალებდნენ. ცარკი მაქ იეთითორ. ტამარენო ქოკი ქაზგდრეხ იეთორ. დალავაუვალოჰ ვულაჰ. დალავაუვალოჰ. დალავოვალოჰ აი. სადა ხარ ღმერთო? სადა ხარო ხო დალავოვალოჰ. ვულაჰ. ჰა? ვულაჰ. ვულაჰ არაფერი. თურ შაწლოღენ ვოჰე ნანას. აა განა მეორეჯერ გაგაჩენს დედაო. ალბათ ამ ბიჭს ეუბნებიან, განა მეორეჯერ გაგაჩენს დედაო. გაწყრომადვალინ ალექსიგო სარქალ ვაფხვალინ ალექსი მაქ თექ ნაბად ხოხკინ ჩუხუი დექჩე. გაცხარდა სარქალი რა, როცა დაინახა რომ ეს ნაბადი გახდილი ჰქონდა და იმაზე ხო რა და ბატკნები იქ ეყარნენ და ჰა ვუხ დორას ხახეთერ სონ ჩუხუ. რა მექნა მეცოდებოდნენ ბატკნებიო, თავის ნაბადში დააწევა. ცარკი ვაშბახ იეთითოშ ალინ კაწკუიჩო ვუნავ. აიმე ჰაკე პატარა მწყემსმა უთხრა. მოჰეყდა დის დახმარ კეჰეს. იქნებ როგორმე გადამერჩინაო. დახმარ კეჰერსონ. დაჰდიშდმა კეჰერსონ, იქნებ როგორმე გადამერჩინაო. შიდა ქუი და ჩუიხ დალინო გუდალენ. ორი სამი მკვდარი გამოჩდაო. დავინო ჩუხუი დაჰდაფხანაინ ვარანგმაქ ლასდიენე ნაჟეტრეგუიხ ვახენ. ორი სამი მკვდარი ბატკნები აიკიდეს ზურგზე და ბინისკენ წავიდნენ. ლათერ უჩი. ბნელი იდგა. მოხბეთორ. ქარი ქროდა. ჩაყ დრო იხითოშ ტაფლე ქორ. შორიდან. ელვა ჩანდა. ტაფენ ვავი ხო. ყურუშ ხაწერ დახ კი ყეპყარე ქუხილ. ყრუთ ისმოდა ჭექა ქუხილიც და ის ღრუბლები რო იმაშვებიან. უფ. ბუქო რაული ივანი..